ესე იგი, წარმოუდგენელ დღეშია თბილისის მოსახლეობის დიდი ნაწილი წყალი არ მოდის მათთან, ძირითადად საბურთალოს და ვაკის რაიონებში არის საუბარი, ძალიან დიდ ტერიტორიაზე, მათ შორის მცხეთაზე, სოფელ წიწამურზე. და ამის მიზეზი არის, რომ დაზიანდა ცენტრალური მილსადენი. რასაკვირველია, შესაძლოა აქ მომხდარიყო რაღაცა ბუნებრივი კატაკლიზმა, რომელიც ყოველთვის ხდება ხოლმე და დღეს თბილისის მერიას უნდა რომ ეს დააბრალოს, გადააბრალოს რაღაცა ბუნებას, თუმცა ამ შემთხვევაში გვაქვს კონკრეტულ დანაშაულთან საქმე, რომელიც როგორც GVP-ის განცხადებაში წერია, მესამე პირმა ჩაიდინა. ეხლა რა ხდებოდა წლების განმავლობაში? ნაშალი რაღაცა სამშენებლო ნარჩენები დაყრა ხდებოდა იმ ტერიტორიაზე, სადაც გადის წყლის მაგისტრალური მილსადენი, ხო? ის ადგილი არის სტრატეგიული მნიშვნელობის, რამე რომ მოხდეს, იქ მისვლა ძალიან სწრაფად უნდა შეეძლოს კომპანიას და პრობლემის აღმოფხვრა. მაგრამ რაღაც მოხდა და აღმოჩნდა, რომ ამ მილსადენზე არის დაყრილი წარმოუდგენელი რაოდენობის სამშენებლო ნარჩენები და სანამ მილსადენის გაკეთება მოხდება, აუცილებელია ამ ნარჩენების გატანა. ჯერ ჩვენ ვერ გავიგეთ, ვინ არის ეს მესამე პირი, ვისთან იყო ის შეთანხმებული, რომ ეს ნარჩენები დაეყარა მილსადენზე, ვისი პასუხისმგებლობაა, რომ ეს ასე მოხდა. ფაქტობრივად ჩვენ გვაქვს საქმე საბოტაჟთან, გვაქვს საქმე სისხლის სამართლის დანაშაულთან და აუცილებელია, რომ გამოიკვეთოს კონკრეტული პირები, ვინც ამაში არის დამნაშავე. და კიდევ ერთხელ ესეთი ფაქტი ძალიან მკაფიოდ მიუთითებს, თუ რა კავშირშია, თუნდაც თითოეულ ჩვენთაგანთან კორუფცია, იმიტომ რომ როდესაც კორუფციით ხდება მსგავსი გარიგებები, აი წარმოუდგენელი საკუთარი საქმის შეუსრულებლობა, არ ვიცი, გულგრილობა, საბოტაჟი, თუ რა შეიძლება დავარქვათ ამას, მე ყველას რჩება დაუბანელი, ქოციც, ნაციც, ჩუაშისტიც და ასე შემდეგ. ეს არის, როდესაც კორუფცია გვეხება აბსოლუტურად ყველას და ამიტომ არის ის საშიში ძალიან და ამიტომ უნდა მივაქციოთ მას ძირშივე ყურადღება, რადგან როდესაც კორუფციული გარიგებები ხდება, ეს აისახება შემდეგ სწორედ ასეთ ინციდენტებზე. გზა შეიძლება ჩამოიშალოს და ადამიანი დაიღუპოს, წყალი შეიძლება კვირაობით არ გქონდეს, შეიძლება შენობა თავზე დაგვეცეს და მოგუკლას, საავადმყოფოში არ იყოს ისეთი პირობები, რომ მკურნალობა შევძლო და ასე შემდეგ. ანუ კორუფცია ირიბად თითოეულ ჩვენთაგანთან მოდის და ამიტომ არის ეს ასეთი მნიშვნელოვანი. ეს არ არის უბრალოდ რომ ვიღაცა გამდიდრდა, არა, ეს ვიღაცა რომ გამდიდრდა ჩვენი სიცოცხლის, ჩვენი დისკომფორტის, ჩვენი პრობლემების ხარჯზე და ეს ხრავს სახელმწიფოს და ძირს უთხრის მის სტრუქტურებს. ამიტომ ყოველთვის მინდა ხოლმე ამაზე ხაზგასმა, თუ რატომ უნდა გვაწუხებდეს კორუფცია და რატომ არ არის ის რაღაცა განყენებული თემა, ვიღაცას ფულს აძლევს, მე რაში მეხება, აი ესეთი მიდგომა რატო არ უნდა გქონდეს ასეთი თემების მიმართ. ეხლა რაც შეეხება სწორედ ამ მილსადენს, ეს ის შემთხვევაა, როცა მართლაც კომპანიასთან პრეტენზია არ უნდა გქონდეს, იმიტომ რომ კომპანიამ კი არა, სახელმწიფომ უნდა დაიცვას ის ტერიტორია, სადაც გადის წყლის მაგისტრალური მილსადენი, თუ ცდები გამისტორებენ ჩემი სტუმრები. და მოდით ჯერ თიასთან დავიწყოთ, ირაკლი აბესაძეს ჩაგვერთვება, თია გოდოლაძეა ჩვენთან სტუდიაში, რომელმაც დღეს ისეთი სტატუსი დაწერა, რომ გული გაგვისკდა ყველას. თია, რა ხდება ამ ადგილზე, რისი ბრალია, რა ჯერ რა ვიცით ამ რა რამდენი სამშენებლო ნარჩენია დაყრილი? მესამე ასე თქვა დანაშაულებრივი მხარე ჯერ არ არის გამოკვეთილი, მაგრამ რა შეგვიძლია დღეს ვთქვა და რა პროგნოზის გაკეთება არის შესაძლებელი? გამარჯობათ, მივესალმები ყველას. მოდით აღვწეროთ მოკლედ და თქვით რა მოხდა. ამის შესახებ მუდმივად ჩვენი სამეცნიერო გუნდი საუბრობს, ღიად საუბრობს სპეციალისტები, რომ არ შეიძლება ასე ვთქვათ ტექნოგენური გრუნტის, სადაც გვინდა იქ დაყრა. ეს უნდა რეგულირდებოდეს მუნიციპალიტეტების, მთავრობის, შესაბამისი სტრუქტურების მხრიდან. იმიტომ რომ ისეთ ქვეყანაში როგორც საქართველო, რომელიც ტოპოგრაფიულად და მორფოლოგიურად არის რთული, ხომ, თქვათ რელიეფის მატარებელი და ასე შემდეგ, ჯერ ჭრით
იმიტომ სამშენებლო ბიზნესი ყვავის აქ და ესეთი საინტერესო მასშტაბებს იღებს და ამ სამშენებლო ბიზნესიდან გამომდინარე თქვა ძალიან მოდაში ჭყალებში შემოვიდა ეგრეთ წოდებული გრუნტის ჭრა იმიტომ რომ როდესაც თქვა თბილის პრესტიჟულ უბნებში აღარ ყოფნით თქვა სამოსახლო ხომ კორპუსების ჩადგმისთვის უკვე ფერდებს შეესწრო. ხო, აგერთა წმინდის ფერდები გამოთხარეს. ხო. ეს ეხება ლისაც, ეს ეხება მთა და ყველაზე დიდი კონცენტრაცია, ვთქვათ, აი ესეთი სამ დანაშაულებრივი, მე ვიტყოდი, სამშენებლო, ვთქვათ, საქმიანობის, მედის ვერეს ხეობის ფერდებზე, ხო? იგივე ლისის ფერზე, იგივე მთა წმინდის ფერზე და ინტენსიურად ხდება გრუნტის ჭრა. ეს არ არის ხა ცოტა მასალა. შემდეგ ამ ეს მასალა უნდა გაიტანონ, ხომ? ეს გატანა ძალიან ძვირი უჯდება კომპანიებს და შესაბამისი მოგებასაც ახლა 1-3-თან ვეღარიგებენ და 1-10-თან ვეღარიგებენ კონკრეტულ ასე ვთქვათ პროექტში. შესაბამისად ხდება არასწორ ადგილში ადგილებზე აი გრუნტის დაყარა. ერთ-ერთი მაგალითი ახლა ვიხილეთ ეს რაც ვიხილეთ ვთქვათ იგივე წყალსადენ ვთქვათ წყლის მაგისტრალზე. როდესაც სამშენებლო კომპანიებმა ესეც დასადგენია ვინ გასაუფლება, ვინ გააკეთა ეს 230 კუბური, 230 000 კუბური მეტრი ასე ვთქვათ ნაშალი არის, გრუნტი არის დაყრილი. და ეს ნაშალი გრუნტი არაკონსოლიდირებულია. ძალიან დიდი მასაა 230 000 კუბური მეტრი. ეს დიდი ერთი მეწყრის, დიდი მეწყრის ტოლფასია, ხო, თქვათ არა? და რეალურად აი ეს ამდენი მასალა არის დაყრილი მდინარის ხევში, ხო, ფერდზე და რეალურად წარმოადგენს თავისთავად პრობლემას, იმიტომ რომ როდესაც სისტემა არის, თქვათ აი ეს არაკონსოლიდირებული, ნებისმიერი წვიმის თქვათ დროსაც, ნებისმიერი ხელშემწყობი პირობების დროს ის დენადი ხდება, ის მდინარში შეიძლება ჩავიდეს, კატაკლიზმა შეიძლება გამოიწვიოს და ხა რაც გააკეთა ამ წონას ვერ გაუძლო მისვლადენმა და გატყდა ჩვეულებრივად, ხო? და იქ მისასვლელად აი რა არის საჭირო? ძალიან საინტერესო, თავად კომპანიამ დადო საკმაოდ ესეთი შემაშფოთებელი ინფორმაცია, იმიტომ რომ ჩვენ არ ყოფილვართ ახლა იქ, ხა თავად რაც იხილეს ის დადეს, რომ რეალურად უსაფრთხო არ არის, ვთქვათ, იქ მომუშავე პერსონალისთვის, თუნდაც ვთქვათ, თავისი საქმიანობის წარმოება. ანუ იმდენად არაკონსოლიდირებულია, იმდენად შლადია და იმდენად საფრთხის შემცველია, რომ რეალურად მათი სიცოცხლე შეიძლება დადგეს საფრთხის ქვეშ მუშაობის დროს, ხო? და მითუმეტეს ვთქვათ, წყალგაჯერებული, როდესაც არის ეს გრუნტი. ეს წარმოადგენს საკმაოდ დიდ პრობლემას. ასე მარტივად ამისი გადაწყვეტა არ ხდება, ხო? ანუ ჯერ გატანა უნდა მოხდეს, ხო? ჯერ უნდა გაიტანონ, ახლა დასაგეგმია ეს სამუშაოები. ხომ არ მეხუმრებით ამ ხელ ამასალას, ხო? ჩემ კოლეგამ დათვალა, სატელიტური ტექნოლოგიები ხელმისაწვდომია და ახლა ესეც საოცრებას კი არ ვამბობთ, ელემენტარული შესაფასებელია, რომ 2018 წლამდე, 2017 წლის ბოლომდე არც ერთი ეს დეპოზიტი არ ჩანს, დეპოზიტს ვეცახით, აი ამ თქვათ ნაშალს, იქ მიტანილ გრუნტს. არაფერი არ ჩანს. 2017 წლიდან და 2017-ის ბოლოდან ფაქტობრივად, ნუ ახლა ჭყალებში გამოვიყენებ ამ სიტყვას, სამშენებლო ნაგასაყრელად არის ქცეული ეს ტერიტორია, ხო? და ახლა დაწერეს ჩვენ ჩემო კოლეგებმა ნახეს, რომ ბოლო ხანში არის, ბოლო ეტაპი არის, გააქტიურებულია საკმაოდ აი ამ ვთქვათ ნაგასაყრელად კიდევ ერთხელ ჭყალებში აი ამ ტერიტორიის გამოყენება. აქ იციან რომ ეს წყლის მაგისტრალური მილსადენი, რომელიც არის სტრატეგიული ადგილი, რომელიც უნდა იყოს დაცული ტერიტორია, იმიტომ რომ აქ შეუძლე აქ თუ აი ხედავთ ახლა რაღაც რომ მოხდა, უბრალოდ მისასვლელი არ აქვს კომპანიას, რომ სამუშაოები ჩაატაროს, ხო? და მართლაც ახლა შეიძლება ადამიანი დაიღუპოს ისეთი ამ ნაშალ მასალაში, უბრალოდ შეიძლება ჩავარდე და დაიხჩო, ხო? როგორ არის იცით რომ ფეხს ვერ მოიკიდებ ასეთ თქვათ გრუნტზე. აი ეს არის პრობლემა. და წარმოიდგინეთ ახლა თქვენ რომ ეს სამუშაოებია ჩასატარებელი და დათვალეს ახლა 230 000 კუბური მეტრი რომ გაგეტანოთ 11 000 მარტო. აი ეს კომპანიები სადაც მაინტერესებს რომ შეიტანა და თვითონ სატვირთო უნდა მიიტანოთ და ის 11 000 კი ბატონო არ იყოს 11 000 5 000 იყოს ნახევარი ხომ და გამოიტანო იქედან ხო? ამას დრო ხომ ჭირს?
გჭირდება. ანუ როგორ გამსა რა გეგმა არის, როგორ არის გეგმაგრაფიკი გაწერილი, რას რის შემდეგ ვაკეთებთ, რა საინჟინო გადაწყვეტილება, დროებითი საინჟინო გადაწყვეტილება შესაძლებელია თუ არა. იმიტომ რომ გვახსოვს არა, თქვა დროებითი ხიდი როცა გავაკეთეთ, როდესაც თქვა ხიდი აგვიფეთქეს, ასეთ შემთხვევაში იყო რომ დროებითი ხიდი გქონდა არა, იმიტომ რომ დაკავშირებოდა დასავლეთი აღმოსავლეთს. აი ასეთი თქვა საინჟინო გადაწყვეტილებები თუა ვიყენებთ თუ არა, ამას შესაძლებელია თუ არა, ხომ? იმიტომ რომ წარმოუდგენელი რამ არის მოკლე დროში ამ მასიდან გათავისუფლება და უსაფრთხო სამუშაო პირობების შექმნა იმისთვის, რომ ცენტრალური მაგისტრალი აღდგეს. ახლა აქ იყო შემოვლით გზაზე საუბარიც, რაც ძალიან საინტერესო არის, იმიტომ რომ როგორ კეთდება შემოვლით გზა, ერთ-ერთი ეს მაგისტრალიც უნდა გაიყვანოთ სწორ გეოლოგიურ პირობებში, იმიტომ რომ ორ თვეში შეიძლება ანალოგიური პრობლემა იქაც დაგიდგეთ. და ამ შერჩევას ჭირდება, სამუშაოების ჩატარებას ჭირდება. ღმერთმა ქნას რომ ეს ერთ პირაში გაკეთდეს. კი ბატონო, მოდით ირაკლი აბასაძე შემოვიყვანოთ ჩვენს დიალოგში. ირაკლი, მოგესალმები, დიდი მადლობა რომ ხარ ჩვენთან ერთად. ირაკლი, ხო, აი რა ტიპის დანაშაულთან გვაქვს საქმე? ანუ რომელიღაც კომპანიას თუ კომპანიებს მე არ ვიცი, ჯერ არავინ არ ვიცით და იმედია ძალიან მალე გვეცოდინება, რომ მიეცათ უფლება, რომ 2017 წლიდან როგორც სპეციალისტებმა ეს შეამჩნიეს უკვე სატელიტური ფოტოებიდან, რომ დაეყარათ ეს ნარჩენები, სამშენებლო ნარჩენები, მოკლედ სამშენებლო ნაგავსაყრელად ექციათ ტერიტორია, სადაც გადის სტრატეგიული მნიშვნელობის წყლის მაგისტრალური მილსადენი. აი აქ რა ხდება, ეს აგვიხსენით, რა სქემა მუშაობს ამ შემთხვევაში და ვის პასუხისგებლობაზე გადის ეს საქმე? დიახ, თქვენ სწორად აღნიშნეთ შესავალ სიტყვაში, ეს არის ძალიან კლასიკური და ნათელი მაგალითი აბსოლუტური უკონტროლობის, კორუფციის და მოშლის სისტემების, რომელიც სახელმწიფოში გვაქვს, რომელიც საბოლოო ჯამში გადაითარგმნება კვლავ გაწვალებულ მოქალაქემდე და კვლავ იმ სერიოზულ პრობლემებამდე, რასაც უწყობა ქმის დედაქალაქში და რაც არ ვიცით ჯერ კიდე რამდენ ხანში აღმოიფხვრება. მოდი დავიწყოთ პირველ რიგში სწორი შეკითხვა, ვისი პასუხისგებლობა, იმიტომ რომ მოქალაქეების დიდი ნაწილი ამ შემთხვევაში კვლავ იყო გაბრაზებული წარმომარაგების კომპანიაზე, ამ შემთხვევაში Georgian Water and Power-ი, რომელიც თავის პასუხისგებლობას ამ შემთხვევაში ვერ გაექცევა და რა თქმა უნდა, თუ კი სამსახურეობრივ დაუდევრობაზე, უგულისხმობაზე, უპასუხისგებლობაზე ვისაუბრეთ, რა თქმა უნდა, Georgian Water and Power-ის თანამშრომლებსაც შეეძლოთ შეემჩნიათ, რომ წლების განმავლობაში ხდებოდა ამ რაოდენობის ნაყარი მიწის მოწყობა და დაგროვება ტერიტორიაზე, სადაც მას ალბათ კომპანიასაც უნდა კონდეს, ხო, ეს სამსახური, რომ თავისი მაგისტრალური სტრატეგიული მნიშვნელობის მაგისტრალები დაათვალიეროს, ხო? დიახ, ანუ მას დაცვა როგორც ასეთი არევალება, ეს და გადავალმე სახელმწიფოს პასუხისგებლობაზე, პირდაპირ სამართლებრივი პასუხისგებლობა, ეს არის სახელმწიფოსი, მაგრამ კომპანიის ნაწილზე რომ ვისაუბროთ, კიდევ ერთხელ გავიმეორებ, მაშინ როდესაც სათაო ნაგებობებია საგურამოში, სათაო ნაგებობებია ჟინვალისკენ და დარწმუნებული ვარ, რომ მათი როგორც ადგილობრივი თანამშრომლების, ეს სათაო ოფისის თანამშრომლებიც არაერთხელ ასე ვთქვათ გაუვლია და ჩაუვლია თავ თუნდაც ავტომობილით ამ გზაზე, მათ თავისუფლად შეეძლოთ რომ ეს შეემჩნიათ და ამისთვის სახელმწიფო შესაბამისი ორგანოების ყურადღება მიექციათ. ამიტომ რა თქმა უნდა, ეს არის კომპანიის უგულისხმობაც და უპასუხისგებლობაც. მაგრამ მთავარი დამნაშავე, მთავარი უპასუხისგებლობა და მთავარი დანაშაულებრივი გულგრილობა, როგორც მინიმუმ, იმიტომ რომ ჩვენ კორუფციაზე ვსაუბრობთ და ამ ელემენტსაც მე შევეხები, რაც შეიძლება ამ კორუფციაზე მიანიშნებდეს, მაგრამ პირველ რიგში ვთქვა, რომ მინიმუმ სამსახურეობრივი გულგრილობა, ეს არის სახელმწიფო უწყებების, პირველ რიგში ეს არის გარემოს დაცვის ზედამხედველობის სააგენტო, გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროს შესაბამისი სტრუქტურული ერთეულის, რომელსაც ევალება ზედამხედველობა, რომ ასე უნებართვოდ და მithumetes მაგისტრალური წყალსადენის ზემოთ და მის დაცვის არეალში არ უნდა ხდებოდეს ამ რაოდენობით ფაქტობრივად თითნებური ნარჩენების დაყრის ადგილის მოწყობა. სხვა შორის მაგისტრალური მისადენს გარდა იმისა, რომ თავ
ზიარუნდა დააყარო არაფერი და მსგავსი ავარი არ უნდა გამოიწვიოს, ეს ელემენტარულია. თავისი დაცვითი არეალები აქვს და რამდენიმე ათეულ მეტრზე ვრცელდება ეს დაცვითი არეალები, რაც იმას ნიშნავს, რომ აი ამ დაცვით არეალში არა თუ უშუალოდ მაგისტრალის თავზე, არამედ იმ შესაბამის არეალში რამდენიმე ათეული მეტრის აქეთ და იქით არც არაფრის მშენებლობა შეიძლება და მითუმეტეს ამ რაოდენობით ნაყარი მიწის და სამშენებლო ნარჩენის იქ შეტანა არის დაუშვებელი. ამიტომ სულ მინიმუმ კიდევ ერთხელ გავიმეორებ, ჩვენ უნდა საუბრობდეთ დღეს სახელმწიფოს, როგორც ცენტრალური ხელისუფლების და თქვი 50-წუთის ზედამხედველობის სააგენტოს შეტანა, ასევე ადგილობრივი თვითმართველობის ორგანოების სამსახურეობრივ გულგრილობაზე, როდესაც ისინი ყურადღებას არ აქცევენ, რომ მსგავსი ასე ვთქვათ ნარჩენების ირაკლი, აი რა შეიძლება უცებ რა ვიღაცა კომპანიამ თქვა, უი რა კაი ადგილია, მოდი ეხლა ამ მერას გრუნცაც ვჭრი ჩემი მშენებლობისთვის, ხო, მოდი ეხლა აქ დავყრი და ესე და გადაყარა. ანუ ეს არის რაღაცა ერთი, მოდი ჩვენც გადავყაროთ სადმე რაღაცა ექსპერიმენტი ჩავატაროთ, თუ არავინ არ მოვა. ამას არეგულირებს ნარჩენების მართვის კოდექსი, რომის თანახმადაც მათ შორის სამშენებლო ნარჩენების თუ ინერტული ნარჩენების განთავსება, და ეს არის ფაქტობრივად ნაგავსახელი მოწყობილი სამშენებლო ნარჩენების და ინერტული მასალების განთავსება სჭირდება სპეციალური ნებართვა და მისი ნებართვის გარეშე მოწყობა იწვევს შესაბამის ჯარიმებს, რომლებიც ცირი არ არის და ამ ჯარიმების ადმინისტრებაზე პასუხისმგებელი არის, როგორც უკვე აღნიშნე, გარემოს დაცვის ზედამხედველობის სააგენტო. ეხლა იყო ეს თუ არა მხოლოდ გულგრილობა, რომ ეს კიდევ ერთხელ გავუმეროთ, საუბრობ დანაშაულებრივ გულგრილობაზე და ამაზე პროკურატურას ახლა სისხლის სამართლის საქმე უნდა ქონდეს უკვე აღძრული. იყო თუ არა ეს ხოლმე გულგრილობა, თუ იყო ასე ვთქვათ თანამდებობრივ უფლებამოსილების ბოროტად გამოყენება ან კიდევ უარესი ქთამის აღება, ხო? ამ შემთხვევაში ჩვენ მე რაც ყველაზე მეტად საეჭვოდ მომეჩვენა, მაგალითად ძალიან სასტრაფო წესით იმ ტერიტორიაზე იჯარის ხელშეკრულების გაუქმება. მე არ ვიცი არაფერს ის სახელი და გვარი ახლა ეთერში არც გავაჟღერებ, არაფერს არ მაძლევს, ვიზეც იყო იჯარით აღნიშნული ტერიტორია ან მიმდებარე არეალი გაცემული, მაგრამ ფაქტია, რომ ბოლო დღეებში მოხდა ამ იჯარის ხელშეკრულების შეწყვეტა და შესაძლებელია აი ამ ავარიის შემდეგ, ხო? დიახ, შესაძლებელია სახელმწიფო თავად ხედავდეს საკუთარი დანაშაულებრივი ქმედების ძალიან ძიმე შედეგებს და სასწრაფო წესით ცადეს ასე ვთქვათ ყალის დაფარვა, ან შეიძლება არც იყოს, კიდევ ვიმეორებ, ეს კავშირში ეს არაფერს არ ცulis ის, რომ ჩადენილია თუ ამ ტერიტორიაზე ლაპარაკი, როგორ შეიძლება კავშირში აიღოს თუ ამ კონკრეტულ ტერიტორიაზე, ეს ანუ ეს ადგილი, სადაც გადის სტრატეგიული მილსადენი წყლის, ეს იყო, ეს ადგილი იყო, ის მიმდებარე ტერიტორია იყო იჯარით გადაცემული? დიახ, ეს ადგილი იყო გადაცემული იჯარით და ეს იჯარის ხელშეკრულება რამდენიმე დღის უკან შეწყდა. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, მინდა პირიქითებულება, რომ ეს რამე კავშირში არის, არ მაქვს, მაგრამ არც არაფერი. გონივრული ეჭვი არსებობს, აბსოლუტურად დასაბუთებული გონივრული ეჭვი. საგონად კიდევ ერთხელ მინდა გავიმეორო, რომ სულ მინიმუმ და აბსოლუტურად დაგეთახმებით იმ ექსპერიმენტზე, ნებისმიერ ადამიანმა იცის, რომ ორი ტომარა სამშენებლო ნარჩენი რო სადმე დაუყარო ნებართოთ, აუცილებლად მოგვადგება ვიღაცა, ეს შეიძლება იყოს პატრულიც კი, ან ადგილობრივი თვითმართველობის წარმომადგენელი, ან თავად გარემოს დაცვის ზედამხედველობის დეპარტამენტის სააგენტო და აუცილებლად მოგთხოვენ შესაბამის ნებართვას, მოგთხოვენ ტერიტორიის დასუფთავებას, ან დაგვიწერენ იმ მრავალათასიან ჯარიმას, რომელიც გავსი შემთხვევისთვის არის გათვალისწინებული. და როდესაც ეს არ ხდება და წლების განმავლობაში არ ხდება, ჩვენ ხო არ ვსაუბრობთ, რომ ორი მანქანა მიიტანეს, უცებ ერთ ღამეში დაყარეს და ამან ავარია გამოიწვია. გასაგებია, რომ ასეთი ოპერატიული კონტროლი მითუმეტეს ქართული ოცნების ხელისუფლებას შეიძლება ვერც მოუთხოვოთ, ხო? გასაგებია, რომ ყველაფერი მოშლილია. მაგრამ აქ ჩვენ ვსაუბრობთ 5-6 წლის განმავლობაში, აი ქალაქო ინტერესს უბრალოდ 2018 წლიდან ჩანსო, ხო, ეს უკვე შესაბამის აეროგადაღებებზე, რომ იმ პერიოდიდან დაწყებული არის ასე იყო ინფორმაცია დაყრა და იმ რაოდენობით არის დაყრილი, რომ ეს ერთ ღამეში რა თქმა უნდა ვერ დაიკრებოდა. ხო, როდესაც წლების განმავლობაში ხდება დაყრა და ეს არ არის ნებართვით ასე ვთქვათ შესაბამისი ნებართვით, ეს ნებართვა ვერი არსებელ და თუ საუბრობთ კიდევ ერთხელ გამერ მაგისტრალურ წყალსადენზე და მისი დაცვის შესაბამის ზონაზე, აქ ვერანაირი ნებართვა
გამოგვიღერ იქნებოდა შესაბამისად სულ მინიმუმ ჩვენ საუბრობ სამსახურეობრივ გულგრილობაზე შესაბამისი ჩინოვნიკებს ახლა მეორე ნაწილზეც არ ვიცი თქვენი შეკითხვა შეიძლება წინ უსწრებდე რატომ არ გვაქვს წყალი და რამდენად ევალებოდა ჯიუსი ავარის ასე თქვა გათვალისწინება რამდენად საკმარისია ის ასე თქვა სამარაგე რეზერვუარები ეს ყველაზე ახლა ყველაზე აქტუალური კითხვაა მოსახლეობისთვის რომელსაც წყალი უნდა დია ეს არის ტექნიკური საკითხი რამდენად კიდე გავიმეორებ რამდენად საკმარისია ის ათეულობით სამარაგე რეზერვუარი რომელიც GVP-ს გააჩნია დედაქალაქში რომ 24 საათიანი წყალმომარაგებას დედაქალაქის და იმ ქალაქების რომელსაც GVP ამარაგებს რუსთავიდან ცხეთა პრობლემა არ შეექმნას ეს თავად GVP უნდა გააკეთოს ამაზე კომენტარი მაგრამ აქაც მე მინდა საზოგადოებას დავანახო ისევ სახელმწიფოს პასუხისგებლობა კიდევ ერთხელ მინდა შეგახსენოთ რომ GVP როგორც წყალმომარაგებელი კომპანია ის არის ლიცენზიანტი ის ფლობს შესაბამის ლიცენზიას გაცემულ სახელმწიფოსგან და მისი სალიცენზიო მთავარი პირობა არის რომ ის უზრუნველყოფდეს დედაქალაქის 24 საათიან წყალმომარაგებას და უკვე ძალიან დიდი ხანია რომ ეს ვალდებულება მას შესრულებული უნდა ჰქონდეს რომელიც როდესაც 2008 წელში გაიყიდა შესაბამის წლებზე იყო გაწელილი ანუ აქაც ისევ მივდივართ სახელმწიფოს პასუხისგებლობამდე თუ დღეს GVP-ს ზადარ აღმოჩნდა ასეთი მძიმე ავარიის ან თუ GVP გვეტყვის რომ ეს არის ისეთი ტიპის ავარია რომელსაც ვერანაირი სამარაგე რეზერვუარები ვერ უზრუნველყოფს ნორმალობაში დედაქალაქი მეუზრუნველყო წყლით ხო ესეც შეიძლება ტექნიკურად აღვიხსნან და დაგვისაბუთონ მივდივართ ისევ სახელმწიფოს პასუხისგებლობაზე რომელმაც ეს ავარია გამოიწვია ან მეორე ხრივ მივდივართ სახელმწიფოს პასუხისგებლობაზე რომელიც წელებია ლიცენზიის პირობების შესრულებას არ აკონტროლებს ჯორჯიან ვოტერ ენ პაუერისგან და არ იყენებს შესაბამის ბერკეტებს, რომელიც მას აძლევს საშუალებას დაჯარიმები თუ ლიცენზიის შეჩერება, ანუ ყველაზე უკიდურესი ზომები რო ვთქვა, არ ასე ვთქვა, ამ ბერკეტების გამოყენებით აიძულოს ან სტიმული შეუქმნას კომპანიას, რომ ეს ვალდებულებები ჰქონდეს შესრულებული. ანუ საიდანაც არ უნდა მოუვაროთ ეს ყველაფერი არის არა პოლიტიკურ კანონმდებლობაზე და სამართლებრივ ნაწილზე ვსაუბრობ და არა პოლიტიკურ ბრალდებებზე ეს არის პირდაპირ სახელმწიფოს ეკონომიკის სამინისტროს გარემოს და ცვის სამინისტროს წყალმომარაგების და ენერგეტიკის კომისიის მთელი რიგი სტრუქტურებია რომლებიც პირდაპირი ვალდებულებაა ერთი ეს ავარია თავიდან აცილებადი იყო და პირდაპირ სახელმწიფოს დანაშაული ყვეთება რომ ეს ავარია მოხდა და მეორე ასეთი ავარიის შემთხვევაში თუ კი ჩვენ დავამტკიცებ რომ შეიძლება მე არ მაქვს ამის ტექნიკური ცოდნა ნამდვილად არ შემიძლია ხა ეს თქვა რამდენად საკმარისია ის რეზერვუარები რომელიც GVP-ს აქვს ან რამდენად თეორიულად შესაძლებელია რომ იმდენი რეზერვუარი ქონდეს რომ ერთი კვირის და მithumetes გადასწორებულებიან ავარიის აღქმის ავადის განმავლობაში რომ წყალმომარაგება უწყვეტად მოახერხოს მაგრამ თუ კი ჩვენ ვამბობთ რომ მას უნდა ქონდეს შესაბამისი რაოდენობის რეზერვუარი მაშინ ჩვენი ეს პრეტენზიაც უნდა მიემართებოდეს სახელმწიფოს რომელიც ირაკლი ამ საკითხ უნდა ჩავყვეთ ბოლომდე და ამ ზუსტად ამ მაგალითზე უნდა ვაჩვენოთ კორუფციის, გულგრილობის, არაპროფესიონალიზმის შედეგები თითეული ადამიანისთვის. კი ბატონო. გულგრილობის და გულგრილობის რომ ათეულობით 1000 თავა GVP-ს განცხადებით 70000-მდე აბონენტი დღეს არის წყლის გარეშე ან მნიშვნელოვანი შეზღუდვებით მიეწოდება წყალი. ეს არის პირდაპირ კიდევ ერთ უბრალოდ სახელმწიფოს დანაშაული და შემდგომ რა თქმა უნდა კომპანიის, მაგრამ ჩვენ როგორც მოქალაქეებმა ჩვენ პასუხი უნდა მოთხოვოთ სახელმწიფოს, რომელსაც აქ მოქალაქეებისგან ის მანდატი, რომ აკონტროლოს ეს კომპანია, აიძულოს ეს კომპანია, რომ სალიცენზიო პირობები 24 საათიან მომარაგებაზე იყოს შესრულებული და მეორეს მხრივ, რა თქმა უნდა, უზრუნველყოს, რომ მსგავსი ტიპის ავარიები არ მოხდეს. იმ ამ შემთხვევაში GVP ნორმალურ სამართლებრივ სახელმწიფოში დღეს ჯორჯიან ვოტერ ენ პაუერი უნდა უჩიოდეს სახელმწიფოს მის გულგრილობამ გამოიწვია ისეთი ტიპის ავარია, რომელიც მის საქმიან რეპუტაციას შეშლოვანთ ლახავს და მას ალბათ რამდენიმე 100000 ეს არის იმ ჩინოვნიკების გულგრილობის ბრალი და პირდაპირ დანაშაულებრივი გულგრილობის კლასიკურ განმარტებაში ხდება თუ არ ვისაუბრებ კიდევ თამის აღებაზე ის კონკრეტულ ფიცებულებებ ჩვენ ვერ გვექნება რაზეც ვისაუბრეთ. კი ბატონო, ძალიან ძალიან დიდი მადლობა ირაკლი არაჩვეულებრივი ანალიზისთვის.
სამწუხარო მოსასმენია ეს ამბები რასაკვირველია და ეს შეფასება და ეს სიტუაცია ჩვენი მაყურებლისთვის განსაკუთრებით მათთვის ვისაც წყალი არ აქვს მაგრამ რეალობა არის ასეთი და კიდე ერთხელ ვამბობ რომ სწორედ ამ მაგალითზე ჩანს როგორ გვეხება ყველას არაპროფესიონალი გულგრილი დანაშაულებრივად გულგრილი და კორუმპირებული სახელმწიფო აპარატი რომ ეს არ არის რაღაცა განყენებული პრობლემა თითოეულ ჩვენამდე მოდის ეს ყველაფერი სხვადასხვა ტიპის პრობლემით და ზოგჯერ ფატალური პრობლემითაც ასე რომ ეს არის ძალიან კარგი მაგალითი ადამიანებმა უფრო მეტი ყურადღება მიაქციონ კორუფციას ძალიან დიდი მადლობა თია გოდოლაძე ირაკლი აბესაძე იყო ჩვენთან ერთად ჩვენ კიდე ერთხელ ნახოთ უწყოთ არჩენილი ხალხის კომენტარები და ამასობაში შემოგვიერთებიან ჯგუფ დაიტოვეს შემქმნელები ნენსი ბოლანდი კოკა ჯახუტაშვილი ილო ღლონტი და მათთან ერთად ვისაუბრებთ იმაზე თუ როგორ უნდა შეიცვალოს ეს კორუმპირებული არაპროფესიონალი გულგრილი ხელისუფლება და რას გააკეთებს ეს ჯგუფი არჩევნებისთვის ეს არის ახლა ერთ-ერთი ყველაზე აქტუალური და მნიშვნელოვანი თემა ნახოთ მოსახლეობასთან ინტერვიუ და შემდეგ უკვე დავბრუნდებით სტუდიაში რამდენიმე დღე არის უკვე არ არის წყალი და ძალიან ცუდი მდგომარეობა მაქვს წარმოგიდგენია თქვენ რამდენი ბავშვიანი ოჯახია მოხუცებულის პატრონი და ყველა სხვა წყალი ძალიან ჭირდება ჩვენ ყველას რაც პატარ-პატარა ისა გვაქვს მოწეული მცენარეები და გული და ასე შემდეგ და მორწყვის გარეშე სულ ყველაფერი გახმება აჰა რას ამბობენ აი როდის აღდგება როდის მოვა მე არ ვიცი რა ჩვენთან არანაირი კომუნიკაცია არ არის არ ხონი ერთადერთი ვიცი რომ ძალიან დიდი ავარია ყოფილა რაღაცა და ახალი ქსელების გამყანას აპირებენ. ძალიან ზესა, სიცხეებია, ვერც დასალევი წყალიც არ არის, მოსარწყავი წყალი არ არის, ვერ ვიბანთ და ვერაფერი ასე ბრუნვაობაში ვარ. რამდენი დღე არის? 3 დღე არის. და როდის მოვაო რას ამბობთ? ჯერჯერობით ტელევიზორში მოვისმინეთ, რომ ერთი კვირა არ იქნებაო და ერთი კვირა კი არა, ისეთ ადგილზე ყოფილა დაზიანება, რომ შეიძლება მეთხანაც გაგძელდეს. იქ რაღაცა გასკდაო. იმ ადგილზე რესტორანი რო არის? და რა ვიცი აკეთებდნენ იქ ვიყავი მისული მე რაღაც საქმე მქონდა და შებესწარი რა ტრაქტორები იყვნენ უკვე მე რამდენი დღე არ აქვს წყალი ხელმოწონო აქ წამო ესე გუშინდალიდან რა ალბათ რამდენი დღე არ არის მესამე დღე და რას ამბობენ აი არაფერი არ ვიცი მარტო ყარი არავინ არ მოსულა არავინ არავინ არ მოსულა როგორ მოგაქვთ ამ წყალი თქვენი ფარჯები კი ჩვენი ხარჯებით რეზერვუარებით ესიტების წყლა ხო ყველას მისცემთ ხო ასეთი ძალიან ძიმე სიტუაცია არის წყალთან დაკავშირებით მაგრამ არჩევნები არის გზარითაც შეიძლება ძალიან ბევრი პრობლემის მოგვარება და ესეც უნდა გავაცნობიეროთ კარგად და პასუხი უნდა აგოს ყველა ხელისუფლებამ თავისი არაპროფესიონალიზმის გამო სწორედ არჩევნების გზით უნდა დამარცხდეს ის და ახალი ძალა უნდა მოვიდეს ეს არის ნორმალურ ქვეყანაში ხელისუფლების ცვლილებების და ასე ვთქვათ მოსახლეობისთვის თუნდაც ყოფითი პრობლემების მოგვარების ყველაზე ეფექტური და ერთადერთი გზა. მოკლედ, რა ვშვებით არჩევნებისთვის და რა შვება არჩევნებისთვის ის ჯგუფი, რომლის შექმნამაც წარმოუდგენლად დიდი სტიმული მისცა აქციებს, დიდი სტიმული მისცა საზოგადოების თვითორგანიზებას, გვაჩვენას სულ ახალი ტიპის სამოქალაქო საზოგადოების, საზოგადოების დაბადება საქართველოში და აღმოგვაჩენინა ერთმანეთი, ადამიანებს აღმოაჩენინა ერთმანეთი, აჩვენა ამ საზოგადოების საუკეთესო თვისებები და მართლა ჯგუფი დაიტო ვე იყო სული და გული აპრილისა და მაისის ამ უზარმაზარი აქციების ეს ჯგუფი რომელიც როგორც ვიცი სულიად სპონტანურად შეიქმნა და ორ დღეში თუ სამ დღეში 200000-ზე მეტი გამომწერი ყავდა დღესაც ძალიან პოპულარულია თუმცა მისი შექმნელები ფიქრობენ რომ რაღაცაერთ უნდა მოხდეს ახალი ფუნქციების დამატება ახალი აქტივობების დამატება ჯგუფისთვის რომ ის რელევანტური გახდეს ახალი გამოწვევებისთვის და ყველაზე მთავარი გამოწვევა
არის რასაკვირველია არჩევნები მიმესალმები არაჩვეულებრივ ადამიანებს ნესი ვოლანდი კოკა ჯახუტაშვილი და ილო ღლონტი არიან ჩვენთან ერთად ადამიანები რომელთა სახელები აუცილებლად არჩება სამოქალაქო საზოგადოების ისტორიას ამ ქვეყანაში იმიტომ რომ სწორედ მათი დახმარებით იშვა რაღაცა აბსოლუტურად ახალი ტიპის სამოქალაქო საზოგადოება ქვეყანაში ეს არ გულისხმობთ არასამთავრობო ორგანიზაციებს ამის რაღაცა სინონიმებით იყო სამოქალაქო საზოგადოება თუმცა აი ეს აქტივობა სამოქალაქო აქტივიზმი როგორც ესეთი სწორედ ამ წელს და გასულ წელს დაიბადა და წელს ძალიან გაძლიერდა მოკლე მოგესალმები ძალიან დიდი მადლობა პირველ რიგში ყველაფრისთვის რაც გააკეთეთ და ნენსი თქვენიდან დავიწყოთ რადგან თქვენი დღავიცანით ეს ჯგუფი პირველი რო ჩავწერე ვინ არის ეს ადამიანი ადმინისტრატორი თუ შეიძლება გამოცანით რომელმაც ეს ჯგუფი შექმნა ასე დაიწყო ამარჩეულებრივი ჯგუფის ისტორია რომელმაც უამრავი კარგი საქმე გააკეთა ეხლა აი რა ეტაპზე ხართ როგორ ხართ რას აკეთებთ რა გეგმები გაქვთ ამაზეც გითხარით ყველა გამარჯობა, მადლობა პირველ რიგში. ეხლა ვართ ისეთ ეტაპზე, რომელიც თავისით განვითარდა, თავისით მოვედით აქამდე, ჯგუფის დინამიკიდან გამომდინარე და ეხლა უკვე ჩვენ მივხვდით, რომ აქტიურად უნდა დავიწყოთ არჩევნებისთვის მზადება. ეს არის, ასე ვთქვათ, ჩვენი მიზანი და ყველაფერს ვაკეთებთ ამისთვის, გავაკეთეთ სხვადასხვა პროექტები, რომელიც დაეხმარებოდა ამ პროცესებს. და ხო, ну, აი, ყველაფერი თავისით ხდება რა. ესე რომ თქვა, რომ რაღაც გაწერილი გვაქვს, ან იმდენად. ხო, აი, რაღაცა თითოეული მოდის იდეა, შეიძლება მოვიდეს მომხმარე, ანუ და ერთი წერტილი. ეს ისეთი გუნდი ვარ ჩართული, რომ ყველას თავისი რაღაცა საქმე აქვს და ყველა ამ თავისი საქმის მიხედვით რაღაცას იფიქრებს, რა შეიძლება, რა წვლილი შეუძლია, რომ შეიტანოს ამ პროცესებში. რასაც არჩევნებისთვის მომზადება ქვია უკვე ამ ეტაპზე. ილო, აი, რა არის ეხა არჩევნებისთვის მომზადების პროცესი, რას გულისხმობს ეს და როგორ შეუძლიათ ადამიანებს თუნდაც ვინც ახლა თქვა გადაწყვეტს გააქტიურებას ხო იმიტომ რომ ადამიანები რა სხვადასხვა ეტაპზე აქტიურდებიან სხვადასხვა მიზეზის გამო აი რა შეგვიძლია ვუთხრათ ახლა ჩვენს მაყურებელს რა იგეგმება მათ როლს ათხედოთ თითეული ადამიანის თითეული აქტიური მოქალაქის ანა მოქალაქის რომელსაც გააქტიურება უნდა აი როგორ უნდა შეასრულოს თავისი როლი ამ სამოქალაქო საზოგადოების მშენებლობაში ძალიან მადლობა ამ შესავლის ის რაც იყო პირველ რიგში ბოდიში თამაშის მე ხმაჭამ. ყველა ეგრევართ, ასე რომ. ხო და მთავარი რაც შეგვიძლია ახლა გავაკეთოთ, ყველა თავის ინიციატივით უნდა შემოგვიერთეს ამ დაიტოვის ირგვლივ და ერთ-ერთი მთავარი პროექტი არის დაიცავი, რომელსაც კოკა ხელმძღვანელობს. და კოკა უფრო კარგად გვეთქვის მაშინ. და ჩემი ხმაც ალბათ უკვე. არ მეგონა რა ცოტა იყო საქმე. მაგრამ ეს არის ერთი მიმართულება, რომელშიც გვინდა ბევრი მოხალის მობილიზება, ანუ უპრეცედენტოდ ბევრი თავისუფალი და დამოუკიდებელი ადამიანის მობილიზება გვსურს დაიწავის ირგვლივ. ეს ერთი და მეორე არის ხო თუ გიჭერს ლაპარაკი, მე ვიცი რა ძნელია ხმის ჩაწყვეტა გადაცემის დროს. მეც ესე მემართება ხოლმე და ამიტომ არის უწყალი ჩემს გვერდით. კოკა, მოდი გითხარით, სანამ ძალებს მოიკრებს, თუ მოიკრებს, თუ არა და ვაპატიოთ, ასე თქვა, კომაგობისთვის დაკარგული ხმა. თავარია არჩევნებისთვის არ დაიკარგოს ხმა, სწორა კომაგობისთვის დაკარგული ხმას არ აუშავს. არჩევნებისთვის ვერ ვიდო კარგად ერთ ხმასაც კი. და პირველ რიგში მოგესალმებით, მეც დიდი მადლობა გითხრათ ისეთ შესავლისთვის, რომელიც გააკეთეთ. და რა ბიჭებსაც გამოვეხმაროთ და ხნეობა ვუსურვთ აკეთებს და მაგარი თამაში იყო. რა შეიძლება ახლა რას ვაკეთებ ჩვენ არჩევნებისთვის? არჩევნებისთვის შევქმნით დაიცავი, რომელსაც მე კი არ ხვდა, ჩვენ ყველა ფერს ხვდავთ, რეალურად ესეა ხა. უბრალოდ მე ზუსტად ეს ჰორიზონტალური სტრუქტურა მომწონს ყველაზე მეტად. მე გაქტიურებულა და ამ პროექტს ვაქცევ ყურადღებას, მაგრამ ეს ესეა. ჩვენთვის ყველაზე მნიშვნელოვანია, რომ თითოეულმა ადამიანმა გაიაზროს, რომ მისი ხმარი უმნიშვნელოვანესი და პირველ რიგში ის მივიდეს არჩევნებზე. მივიდეს არჩევნებზე და დააფიქსიროს ну оппозиციური ხმა ხო ეს ესეა ნამდვილად თუმცა ჩვენ ძირთადი იდეა და მიზანი არის ის რომ არჩევნების ხუთი პრინციპიდან ხუთივე ამარჩევნებზე უნდა იყოს დაცული ფარულობა გამჭვირვალობა და ასე შემდეგ როგორც არის ხუთივე პრინციპიდან ჩვენ ვცდილობთ უზრუნველყოთ არჩევნების სწორ სამართლიან და კონკურენტულ გარემოში ჩატარება რას ვაკეთებთ ამისთვის აი გადავდიოდი ახლა ზუსტად მან და პირველ რიგში ჩვენ დავიწყეთ 25-ში გვექნება პირველი ტრენინგი ტრენერთა ტრენერი თიოთის პროგრამა ჩვენ ყოს პარტნიორი ორგანიზაციები, რომლებიც დაატრენინგებენ ჩვენს წარმომადგენლებს იმისათვის, რომ მერე გავიშალოთ რაიონების მასშტაბში და ჩვენ უკვე გავაგრძელოთ დამოუკიდებელი დატრენინგება დამკვირვებლებისა. პირველ ეტაპზე ვაპილიზებთ დამკვირვებლების ძალიან ფართო მასშტაბიან მისიას.
პოზიტიურად გვინდა რომ განვიცხოთ ამ კონტექსტით და გამოხმოვრებენ ზუსტად ესეთია და თქვენი ეთ ერთაც ვისარგებლობ და მიმართავ ყველას რომ მოძებნან დაიტოვე ან დაიცავი და გაწევრიანდნენ და სადამკვირვებლო ეს იქნება უზარმაზარი თქვენ შეგეძლება ამით უზარმაზარი როლის შესრულება ქართული დემოკრატიისთვის და ქვეყნის ევროპული მომავლისთვის პრაქტიკულად აი მართლა თითოეულ სახელს ექნება დაკარგული ვინც ეხლა დაიცავის ამ მისიაში ჩაერთვება იმიტომ რომ ეს არის უმნიშვნელოვანესი პირველად იქნება ისტორიაში რომ ამ რაოდენობის ადამიანები მობილიზდებიან საკუთარი არჩევნისთვის დასაცავად და მეორე მხრივ არის გრძელვადიანი დაკვირვების ეტაპი. ანუ ჩვენ ვიცით რომ არჩევნები არ იგება მხოლოდ არჩევნების დღეს. დასაკვირველი პირიქით, ანუ შეიძლება იქ არ იყოს იმდენი ასე თქვათ დრამატული მნიშვნელობის დარღვევა. თავი არის წინა პერიოდში რაკეთ. წინა პერიოდში ზუსტად ამიტომ ჩვენ ვაბილიზებთ ადამიანებს აი მობილიზაციას ეს ყოველდღე დარღვევას, მაგრამ ნუ ესე არის. ჩვენ ვაგროვებთ ადამიანებს ხო რაღაცა მობილიზაციას მე კუდებს ხომ და ვაგროვებთ ადამიანებს, რომელსაც სურთ უბრალოდ საკუთარი ევროპული არჩევანის დაცვა და დაიცვან საკუთარი მომავალი. შესაბამისად მათ მოუწევს გრძელვადიან პროცესში დააკვირდნენ არჩევნებს. რა ხდება, როგორც კი უბნები გაიხსნება იმ დღიდან ბოლომდე მოუწევს ამ ადამიანებს აქტიურად ჩაერთონ აი ამ სადამკვირვებლო მისიაში. რაც შეეხება დანარჩენს, ნუ ძირთადად პირველი დაიცავის ირგვლივ მეტი ვერაფერს ვერ გეტყვით ჯერჯერობით, რაც არის. აი ხა მე მინდა რომ აი რაღაცა ჩამოთავოთ ეს ხუთი პრინციპი. ადამიანებს აქვთ, ანუ დაშინება არის ის ერთ-ერთი ხერხი, რითაც ქართული ოცნება ცდილობს არჩევნები მოიგოს, ხო? და ეს არის ძალიან კარგად აპრობირებული ხერხი განსაკუთრებით რეგიონებში, სადაც ეუბნებიან, რომ ჩვენ ვიცით, თუ ხმას არ მოგცემთ, მაშინ თქვენი შვილი, ან თქვენ თვითონ, ან თქვენი ნათესავი, ან თქვენი ვიღაცა მეზობელი, არა მეზობელი ალბათ არა, მაგრამ მოკლედ ოჯახის წევრი დაკარგავს სამსახურს და ასე შემდეგ. ანუ ყველას აქვს ეს საშინელი შიში, განსაკუთრებით რეგიონებზე ვლაპარაკობთ, სადაც ძალიან ძიმე სიტუაცია, ჩვენ ქალაქში ძალიან ხშირად ვერ ხვდებით ხოლმე ამ სიმძიმეს რეგიონებში დაშინების მცდელობების და ბევრ ადამიანს გონია, რომ იცი რა, მე ხა რაც არ უნდა შემოვხაზო და თითქოს ფარული რო არის ეს ფარული სიამდვილეში არ არის. აჯერებენ იმაში, რომ იცი ჩვენ მაინც გავიგებთ ვისმე ეცი ხმა, ან რაღაცნაირად გამოგვიტანე და ფაქტი გვაჩვენე, რომ ჩვენ მოგვეცი ხმა. აი ას ეს არის ყოველს გადასატეხი ეს შიში და ამ შიშის გადასატეხვას როგორ აპირებ? ზუსტად ამიტომაც გვჭირდება აი გრძელვადიანი დაკვირვების პროცესი, ამას გულისხმობდი რომ დაკვირვება შეთან შედეს ადამიანებთან ახსნა კონფლიქტს, ხო? ანუ ეს ჩვენი წევრები პარალელურ რეჟიმში ერთი ადამიანი მინიმუმ 10 ადამიანს ხომ ფარავს რა. ჩვენ რაოდენობაზეც გვაქვს გაცვლა, ზუსტად ამ დაფარვით შეგვიძლია მაქსიმალური მოცოდება გავაკეთოთ ამ სწორი ინფორმაციის გავრცელებას. ამაში ხელი შეიძლება ადამიანი ვერ ჩაერთოს უშუალოდ მისიაში, მაგრამ საკუთარ Facebook-ით, საკუთარ მეგობართან საუბრით შეუძლია მას რომ სწორი ინფორმაცია გააფრთელოს. ეს მე ვფიქრობ, რომ არის პირდაპირი ვალდებულება ცოცავლი ადამიანის, რომ სწორი ინფორმაცია გააფრთელოს. რაიონებზე დაგეთახმები და მეცაც ვეტყვი, რომ რაიონებში კიდე უფრო სასტიკად რთული სიტუაციაა, ვიდრე ჩვენ შეიძლება ქალაქების გადმოსახედიდან ვუყურებდეთ, კი ბატონო, რაიონებში ადამიანებს უჩდებათ განცდა, რომ უბრალოდ მათ უნდა ავუხსნათ კარგად, რომ არავის სამსახურს არ დაკარგავს. ყოფილი შემთხვევები უბანზე მოუთხოვიათ 200-300 ხმა კონკრეტული უბნიდან, ფაქტებით რაც ვიცი სამწუხაროდ უბანს და ამ შემდეგ ვერ გავასაჯაროებ უსაფრთხოების ნორმებიდან გამომდინარე, არ მისულა იმ უბნიდან იმ რაოდენობის ხმა და შემდგომ უკვე ფაქტი არაფერი არ დამდგარა. ამიტომ დაშინების მექანიზმი ხომ ის არის, რომ მე თქვენ სიტყვა ერთად გაშინებთ, სანამ პრაქტიკაზე გადავალთ. ეხლა უკვე გადამწყვეტი არჩევნებია რა, ეს არ არის ეგზისტენციალური კრიზისია, პრეზიდენტმა თქვა და მართლაც ესეა. ეხლა ვართ ეგზისტენციალური გადაწყვეტის მდგომარეობაში. თუ ჩვენ პირადი კომფორტიდან არ გამოვედით და პირადი არ ვამჯობინეთ, სახელმწიფოებრივი ინტერესი არ ვამჯობინეთ პირადი ინტერესს, მაშინ წინ ვერ წავალთ, ხო ეს ესე? ამიტომ სასწორზე არა, პირადი ინტერესიც არის, პირადი ინტერესიც არის უკეთეს ცხოვრება ქვეყანაში ცხოვრება. კი ბატონო, კი. ანუ ვის მოწონს ის რომ აშინებს, ვის მოწონს ის რომ არავის არ მოწონს, რეუბნებიან და აი უკაცრავად ამ ჟარგონისთვის და აჩმორებენ და ეუბნებიან რომ იცი რა, ეხა ხმას თუ არ მომ
მომცემ, აი რაღაცას დაკარგავ. ანუ მარტო ქვეყანა განზოგადებით, ანუ ქვეყნის განვითარება ნიშნავს ჩვენი ცხოვრების უკეთესი ჩვენთვის უკეთესი პირობების შექმნას ჩვენი ოჯახისთვის, აი დღეს ხვალ ზეგ, ანუ ძალიან ხელშესახებია და ღირსების შენარჩუნებას. ეს შექმნა ზუსტად ეს გააკეთა მათ შორის რაიონებშიც კი, სადაც თქვენ ინტერნეტს უნდა მარის რომ იმ ხალხს ანახა რომ ისინი არ არიან მარტო. რაიონებში ზუსტად უჩდებათ განცდა რომ მერე ჩვენ ვინ მოგხედავს. ისე რა კი ჩაიმის არჩევნები, ეს პოლიტიკოსები და უშოთ წინა საარჩევნო რეჟიმში აქტიურად მოძრაობენ და დადიან ყოველს ნახულობენ, მაგრამ მერე პრაქტიკა აჩვენებს რომ ნუ მინელდება ეს სიტუაცია და ბუნებრივად ესეა რომ პოლიტიკური პროცესების ძირი ნაწილი ხდება თბილისში. იმ ხალხს მაინც მარტოობის განცდა უჩდება და თუ ისე ამათმა გამოიმარჯვეს მერე რა ვქნათ და დაიტოვეს გამოჩენა და ესეთი სამოქალაქო პლატფორმა რომელიც ყველა რაღაცა წვრილი შეგვაზუსტა ეს სოლიდარობა ერთიანობა იყო ყველაზე მნიშვნელოვანი რაც ამ იყო რა რაიონებიდან რაღაცა სასწაული იყო აი ხურდა გამ სუბრუნებდი მიბრუნებდნენ უბრალოდ მაღაზიაში და მე ვთხარი დაიტოვეო და იგერგულო ყველას ღიმილი მოგვეფინა სახეზევან დაიტოვე სიტყვა უკვე ბევრ კარგ რაღაცასთან ასოცირდება და სწორედ ამიტომ ჩვენ ვაპირებთ კიდევ ერთი გეგმარს რომ რაიონების მასშტაბში გავიშალოთ გავიდეთ და ვესაუბროთ ხალხს უფრო ვესაუბროთ მიხა პაპას კახეთში მისენაზე და არა ეგზიტ პოლების შედეგების და ასე შემდეგ ანუ მათ მათენაზე რა თქმა უნდა სოფელში ეს აი რა აჩვენა ამან და მე რა შემდეგ ხო, მოდი, ნენსი, აი რა აჩვენა ამ პლატფორმის შექმნა, აი რა გამოკვეთა, რა არის ხელშესახები, რა არის იმედის მომცემი, რისი განვითარება შეიძლება? პირველი რაც აჩვენა, აი დაიტოვე რომ ახსენდება როგორც ჯგუფი, ეგრევე ახსენდება სიტყვა ერთობა. იმიტომ რომ აი ეს აჩვენა რომ ყველას ძალიან გვიყვარს ერთმანეთი მართლა, ვინც სწორ მხარეს ვართ და ნათელ მხარეს ვართ, ძალიან გვიყვარს ერთმანეთი, ძალიან ზრუნავთ ერთმანეთზე და შესაბამისად ერთ-ერთი მაგალითი იმის რომ ერთმანეთზე ვზრუნავთ და სადღაც კარგისკენ და წავიყვანოთ ჩვენი ქვეყანა არის ის რომ აი ამ პროცესში ჩავერთოთ ახლა რა. ხო და აი ეს ერთობა არის ჩემ ეს პირველი და ეს რაღაც სიყვარული მართლა გულწრფელობა, აი ეგეც, გულწრფელი და რაღაცა და ვიცი რა, აი მე კიდე იმიტომ მომწონს ეს ჯგუფი განსაკუთრებით, რომ უამრავ ადამიანს ჰქონდა და აქვს სურვილი, რომ აი რაღაცა მინდა გავაკეთო, აი რაღაცა მინდა გავაკეთო, სად გავაკეთო და ზოგ გამოჩნდა პლატფორმა, სადაც შეუძლიათ ზუსტად აი ჰორიზონტალური მართლობის პირობებში თვითონაც შევიდნენ და ძალიან აქტიური გახდნენ. ხო, და რაღაც მაგის ხმა მეგობრებო, ვისაც გინდათ რაღაც გააკეთო და არ მართლა კი მინდა რაღაც გავაკეთო, რა საწავი და ჩემთვის ძალიან ბევრი ამას. აი ვისთან მივიდე, აქამდე იყო სულ რაღაცა რომ პოლიტიკურ პარტიაში წავიდე, იქ პოლიტიკურ პარტიაში მიხვალ და მაინდა მე დიდყურადღებას არავინ არ გაქცევს სამწუხარო და ეხა გამოჩნდა პლატფორმა, სადაც შეგიძლია მიხვიდე და მართლა როგორც გოკამას გაიგებენ ხო, შენი პროექტის ხელმძღვანელი, შენი იდეა თუ კარგი იდეა გაქვს და აი ამ იმდენი კარგი სპიკერი აღმოვაჩინე მეც პირადად, იმდენი რაღაცა მარგალიტი აღმოვაჩინე სამოქალაქო საზოგადოებაში, ვისაც მანამდე ვერ აღმოვაჩენდით, ხო? თუნდაც თქვენი სახით ეხლა, იმიტომ რომ აი ეს არის უნიკალური შესაძლებლობა, რომ ადამიანები აქტიური მოქალაქეები გახდნენ და სხვებსაც აჩვენონ, რომ ეს ის ეს ხო ძალიან მნიშვნელოვანი იყო მაგალითად აღდგომის ღამე, როცა ჩვენ შევხვდეთ ყველა იქ, ხო, წელს ყველა ხვდებით თბილისში აღდგომას, ეს სლოგანი ხო მქონდა და მე ვიდე კი ქაშვეთის გვერდით ჩვენს რაღაცა ეს პატარა მისიას ხელმძღვანელობთ, ქონდა სანთლები, პასკები და ასე შემდეგ და ჩვენ მივედით რაღაც ნუ შეზღუდული რაოდენობით რესურსი, რასაც გაწვდა და დაახლოებით ერთ საათში იმ რაოდენობის პასკები, კვერცხები, სანთლები და ის ქონდა, იმიტომ ადამიანებმა ხო იცოდნენ ჩვენ ლოკაცია სადაც იყო და იტავე ყოველთვის ერთ ლოკაციაზე ვიდექით და თავისეთ მოდიოდა და სულ ფიქრობდიო ყველა მაგას ამბობდა რაც წაღან თქვენ ბზანეთ, რომ აი რაღაც სახშირო პასკა გავაკეთე, ვის მიუტანო რომ მე მან გავრცელოს და მოგochondat ჩვენთან და ბოლოს რო დავთვალეთ 1000 რაღაცა პასკამდე ვიყავით, ასულები მე ქალაქში დავარიგე. აი ზუსტად აი თქვენას თქვით ეგ იყო რომ მეც მქონდა, მე ხო აი მხატვარი ვარ, ჩვეულებრივი მოქალაქე მხატვარი, არანაირი ისეთი ბექგრაუნდი არ მაქვს რომ ამ პროცესებს რაღაცნაირ ჩავება ამ პროცესებში და სულ მინდოდა რომ რაღაცა კმედითი ნაბიჯი გადამედგა, იმიტომ რომ ხედავდი რომ უბსკროლში ვარ, ხედავდი რომ იმედი მეწურება და სულ მინდოდა რაღაცის გაკეთება, რომ აი ჩვეულებრივი ადამიანი რომელიც ახში ვიჯექი
გატავდი უცებ რაღაცა ამ პროცესებში გავჩნდი და ზუსტად ეგრე გაჩნდნენ სხვა ადამიანებიც რა ჩვენს გარშემო რავი ვილოც კოკაც ანუ ყველა ესე შემოვიდა ის ადამიანებიც ვინც ჯგუფში არიან ზუსტად ეგეთი ადამიანები არიან ხო ანუ ძალიან დიდი მადლობა რომ რაღაცა ნაბიჯებს დგამენ რა რომ აი ეს რაღაცნაირად და ეს არის მოდი ჩადოთ აბა ხო ვერ ვწდით მაგრამ ერთი ამის თქმა მინდა რომ ყველამ გაითვალისწინოს და იცოდეს რომ ეხლა ყველაზე აქტიური ფაზა მათი შემოერთების დაიტოვეში იმიტომ რომ აქამდე იყო მნიშვნელოვანი რომ აქციებზე ვიდექით და ასე შემდეგ მაგრამ ეხლა მნიშვნელოვანია რომ ჩვენი არჩევანი დავიცვათ რომელიც წაგვართვეს ეს შეიძლება თქვა რა იყვირე ასეთი შესაძლებლობები არ გვაქვს ბევრი, მაგრამ იქნებ შევძლოთ ან გადაცემაში მეც ვფიქრობ, რომ რაღაცა კითხების დასმისა მინიმუმ ტექნიკა გაგუჩვენოთ. ჩვენ რომ ნახოთ რითი გავდივართ ეთერში. ხო და გავაკეთო ერთად არჩევნების წინ, ხო, ეს შეგვიძლია, ეს სტუდია თქვენ სტუდიას დავაკავშიროთ და იქიდან კითხვები დაისვას. ისაუბრეთ იდეა დღეს შეხედვით ჩვენ თვითონ საუბრობთ და ილო მოდის და ყველა პოლიტიკოსი უნდა ვასაუბრო ისე რომ აზრი გამოვიტანო. ესე დაიწყო და მე რა დავარქვა და უცებ მე გავდი ისაუბრე იმიტომ ეს დაიტოვა ისაუბრე და ხო ჩვენზე აბობერო სახელებზე თქვენ ძალიან მაგრობები ხო ნიჭი ტყვიანი რაღაცა ისაუბრე მე ვსარ წვალოთ პირველი რაც მოგვივა იმას ვარ ხო დაბუადაც აზრში ჯდება ანუ ეს არის რომ ეს არის კითხვები დაუსვათ პოლიტიკოსებს პოლიტიკოსი უფრო მეტად პოლიტიკოსები კითხები დავუსვათ ის რაც სატელევიზიო ეთერში არის მე ვარ იქ შემთხვევაში. ოკეი. არის მე ვარ კრიტიკა. ხო და მიმართულებას აქვს კიდე მნიშვნელობა რა ეს არის მე ვარ არა იმიტომ რომ შეიძლება თქვენ არ მოგივიდეთ ეს აზრად. მე პოლიტიკოსები აღარ მომყავს ბოლოს დროს იმიტომ რომ სანამ საინტერესოდ არ დაიწყებენ ლაპარაკს მანამდე არ მომიყვანს ჩემს არის მე ვარ იმიტომ რომ შეიძლება ჟურნალისტს არ გაუჩნდეს კითხვა არამედ იმიტომ რომ ჯერ დრო გაგჩეს ზღუდული ფორმატი არა იმიტომ რომ თვითონ ანუ ისინი უნდა ავალაპარაკოთ და ეხლა ხო ყველაბარი ყველა შემთხვევაში უნდა მოვიყვანოთ და უნდა ვაიძულოთ რომ ილაპარაკონ როგორც პოლიტიკოსებმა უფრო მეტად ვიდრე კომენტატორებმა. 25 წამი მიდიოდა და ისაუბრეს ამერბოლს მარაცონი დავარქვით ჩვენ, იმიტომ რომ ზოგიერთ პოლიტიკოსს რიგ შემთხვევაში ეს ჩამოეძინა. იყო რამოდენიმე ეგეთი კადრიც, რაც ნახეთ ჩვენ და ანუ იღლებოდნენ, მაგრამ უმეტესობა მათგანმა ესეთი რაღაცა კარგად გაუძლო ბოლომდე და ყველაზე მნიშვნელოვანი პირდაპირ ეთერში ჩვენთან ბექგრაუნდზე შემოდიოდა შეკითხვები, ჩვენ ვაწვდით ამ შეკითხვებს ილოს, ანუ რა თქმა უნდა ეხლა შეკითხვებს რომელიც აზრს და ლოგიკას ექვემდებარებოდა და ილო აჟღერებდა ამ შეკითხვებს. ანუ ამ იდეის მთავარი ასე ვთქვათ, ბოდიში ჟარგონისთვის მუღამი არის ის, რომ პირდაპირ შეუძლია ადამიანს დაუსვას შეკითხვა პოლიტიკოს, ნებისმიერ შეკითხვას ჩვენ ხოლმე. კი, ეგეთ ფორმაზე მეც ვფიქრობ, შეგვიძლია გავაერთიანოთ სტუდიები დავაკავშიროთ, ილო იყოს იქ, სადაც ადამიანები დაუსვამენ კითხვებს. კი, ეხლავე გაჩნდა იდეა. აი, ესე იბადება და ინტერესებს იდეა. ეხლავე გაჩნდა იდეა, რომ დავკავშირდეთ თქვენ სტუდიასთან და აქ იყოს პოლიტიკოსი, ესეთი ფორმატი, ანუ თქვენ თქვენი ფორმატი შეინარჩუნოთ, მაგრამ რაღაცა კოლაბორაციაც გავაკეთოთ, რომ აქ როდესაც პოლიტიკოსი მეყოლება, თქვენ იქნებით მედიუმი იმ ხალხსა და პოლიტიკოს შორის და დასვავთ იმ კითხვებს, იმიტომ რომ ამასაც უნდა შერჩევა, ხო, რა საკვირველია, რომ კითხვა იყოს აზრიანი, საქმიანი, არა თვით მიზნური, არამედ მართლა მასზე პასუხმა რაღაცა ინფორმაცია მოგცეს. პანელზე შემოყავდა უკვე ჩვეულებრივი ადამიანები და ყველა შეძლო თვითონ უსვამდით თვითონ დაესვათ ილო აღარ აჟღერებდა ილო უკვე მედიცინას ხო მთავარი რაც მე რაც ძალიან მომწონს მაგ ფორმატში ის არის რომ დრო აქვს შეზღუდული და რაღაცა ეს კამათის საშუალება რო არ არის და ბოლომდე რო ამთავრებენ თავის აზრს და ხო ნუ ეხა იქ ბექგრაუნდში ხო სწორი არგუმენტაციები წამოვიდა ეგეც უნდა აღინიშნოს ვინც ნახა ეთერი მე პირადად აღფრთოვანებული ვიყავი როგორ კომუნიცირებენ კი კომუნიკაცია ქონდათ სერიოზული კრიტიკაც როცა იყო არისო რაღაცა
پاسخی عریقو هم کریتیکازه لانزوگاه دارد سخم شده ایترشی گویده خود چکیست زومیس فرماتی که خماره با همش زالی مگر هم ارگومنتی رو بولد پاسخب نشم بگم ارتوازی میتارم درو زالی هم تسیره کنده تسیره را نو اوری چوتیم هم گونه ارت که تخوزه نرمالوری هم کارم باید خواه هم دنی خانی نپکری هاکت Մոգատ տավար էխա իլոս խմադա ու բրում դեստամեր է շեգծլի ավիլապայլ, Մոգատ առաջավոլ է բրույի պրոյքտը, բել ձալի են մոմ ձեզ ես իսավոբր է, դա պիքրով դի մետ վիտոնացրով, հաղացը պորմատ է տես մաղուրեպել Շագուլյավ ծադոտ ռոգորի գամովա, իմիտ ոմրոմ, այլ նամդույլած չիրտեպա, կադեխալիս էպա, պոլիտիկ ուր թոքշե ուեպս, պոլիտիկոս էպի ռաղացիտ ունդա գավխադոտ ուպրոսա ինտերեսոտ, այս ինտերեսի ունդա մոյիտ անոս մոգալակեպիս Համա չվենարը մատ տա ինախես վիստանարյան անգարիշվա ուդեպուլը բիրիան։ Ուշվալոտ արիան։ Ուշվալոտ իմ ադամիան էպս էսա ուբրեպ, ոտներ վինց արիկով մատ ազրզը է, իրոբիթյատուկատ ռոմելի գացը կոնքրետորի Համդույս կանովում ու չոր պիքրովտում թորմեցատիան եթերից գույնդը գավոք էտը դամ նախոտ համդենի պոլիտիկոս տարվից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 
მოსწონს ის, რასაც ჩვენ ვაკეთებთ და ფიზიკურად იგი ვერ ერთვება ჩვენ საქმიანობაში, შეუძლია დაიტოვა წერტილი ჯიზზე შევიდეს და მისი კონტრიბუცია ეს იქნება. ყველაზე მნიშვნელოვანი იყო თუ ერთხელ მაინც არ გადაგირიცხია დაიტოვესთვის რა ფასი აქვს თქვენს ცხოვრებას. 51-ანი გადარიცხვა იყო ჩვენი მასტიმულირებელი რეალურად, იმიტომ რომ ხვდები რომ ადამიანი 51 ლარს და 5 ლარს რო გირიცხავს ის მისთვის ბოლო თეთრია და ყველაზე დიდ სტიმულს გიდებს რომ შენ რაღაცა გააკეთო და ზუსტად ესე თითო კაცები დგებით საბოლოო ჯამში და რავი ამდენი ხანია ვარ. კი, ეს არის, იმიტომ რომ სხვა გამოსავალი არ აქვს მასში, როდესაც ვდგავართ ამ რაღაცა მილიარდელის მიერ შექმნილ რეჟიმთან, რომელსაც რომელიც დევივით თელ ასე ვთქვათ დარაჯობს ყველა ადმინისტრაციულ ხარჯს, ბიუჯეტი მისია, მისი მილიარდები მისია და ასე შემდეგ და აქეთ საერთოდ არ არის ფული. ამ შემთხვევაში ერთადერთი გამოსავალია საზოგადოების სოლიდარობა და რაღაცა იმის რწმენის დაბრუნება, რაც მთავარია, იმიტომ რომ ეს პოსტსაბჭოთა მოქალაქეობის პოსტსაბჭოთა აქვა უნდა შეიცვალოს, რაცა ევროპული აქვეთ, რომ თითეული მოქალაქის ხმას, აქტივობას, თუნდაც გადმორიცხულ ფულს და ასე შემდეგ აქვს უზარმაზარი ფასი. მაგრამ აქამდე იყო, რომ აი მოქალაქეობა რა ინერტულობას ნიშნავს, რომ ვიღაცები წვეტენ ჩვენს ბედს და აი დაიტოვებს სწორედ ეს აჩვენა, რომ ადამიანებს აქვთ აბსოლუტურად განსხვავებული შეხედულება, რას ნიშნავს იყო მოქალაქე. მოქალაქე ნიშნავს, რომ შენ აქტიურობ, შენ აქტიურობას ფასი აქვს და შენ აქტიურობას ვერავინ ვერ ჩაანაცვლებს. ერთი ადამიანი არის ფასეული. ეს ბებია და 84 წელს ბაბუ იდგა ბოლომდე და ჩვენზე დაუღლელები იყვნენ რიგ შემთხვევაში, ასე რომ დაიტოვა მაჩვენა, რომ ასაკი არ გააჩნია პროტესტს, ასაკი არ გააჩნია ქვეყნის სიყვარულს. ნამდვილად ესეა. ძალიან დიდი მადლობა, კიდე ბევრი საინტერესო იდეა გექნება დარწმუნებულება თქვენს გვერდით მიგულეთ, იმიტომ რომ ჩვენ ერთ საქმეს ვემსახურებით და მაინც ხარდაჭერა გჭირდება. და ასევე, ну, რა ვიცი, გააჩნია უწყობა რამდენ ხანს გაგრძელდება, ასეთი ხუმრობაც იყო, რომ დაიტოვე და დაბანე. მე მგონი
ესეც დაგჭირდება ამ ხელისუფლების ხელში. და თუ ვიცი, ისე არის ჩეულებრივი ინიციატივა იქნება ესეც. ნახოთ, დაგჭირდება. კი ბატონო, აქამდე თუ სახში ვიტოვებდით, ნუ ახლა აბაზანის გაშიარება შეიძლება, რატო არა? ყველაფერი კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა, დიდი მადლობა ნენსი ვოლანდი, კოკა ჯახუტაშვილი, ილო ღლონტი, ადამიანები, რომლებიც გვაძლევენ სტიმულს მომავალი ბრძოლებისთვის და ეს სტიმული ხა ძალიან გჭირდება. ეს ბოლო 4 თვე და განსაკუთრებით ბოლო 2 თვე უნდა იყოს მოკლე გარბენის მარათონი შეუსვენებლად, ენერგიულად და ამით დაგემშვიდობებით ამ ეტაპზე. ხშირად იქნება არასაკურელია ჩვენი სტუმრები, ეს არის ჩვეულებრივი ადამიანები. მე კიდევ მონების, ასე ვთქვათ, კიდევ ერთ გალერეას შემოგთავაზებთ, ვინ მისცა ხმა რუსულ კანონს. და ამით დაგემშვიდობებით შაბათამდე. იცნობდეთ რუსული კანონის ხელმომწერ დეპუტატებს. ნომერი 42 ირაკლი მეზრუნიშვილი, ნომერი 43 გოგი მეშველიანი, ნომერი 44 ირაკლი მეზმარიაშვილი, ნომერი 45 სავალან მირზოევი, ნომერი 46 გივი მიქანაძე, ნომერი 47 ზაალ მიქელაძე, ნომერი 48 იმედა ნიკურაძე, ნომერი 49 ანტონ ობოლაშვილი, ნომერი 50 ბექა ოდიშარია, ნომერი 51 ანრი ოხანაშვილი, ნომერი 52 შალვა პაპუაშვილი, ნომერი 53 გელა სამფარაული, ნომერი 54 დიმიტრი სამფარაძე, ნომერი 45 ნიკოლოს სამფარაძე, ნომერი 46 ვიქტორ სანიკიძე,